აი პირველი ჩვენი დაბრკოლება, ეს არის ნამდვილად, ეს ბარიერი არის, ეს უნდა იყოს ნულოვანი ასასვლელი. აი ეს ჩასასვლელიც კიდე აბთილად ვერ ჩავალაკ მარტო. ჯოხით მიწევს გადაადგილება და ჩემთვის შედარებით უფრო მარტივია ეს ყველაფერი, თუნდაც ის რომ აი თქვათ ვერავწიე ფეხი რაღაცაზე, შემიძლია ხელი რაღაცას მოუკიდო. ჩემი სიტუაციიდან გამომდინარე, ელემენტარული რაღაც პატარა ბოძიც მყოფნის იმისთვის, რომ საყრდენი მომცეს და ფეხი ავდგა თუნდაც იმ 15 სანტიმეტრზე. ვიდრე თქვათ ადამიანები, რომლებიც ეტლით გადაადგილდებიან, მათთვის თქვათ არც ბოძი არის საკმარისი და არც ორი ხელის წახმარება იმისათვის, რომ თქვათ ტროტუარზე აიყვანო. ან რატომ უნდა აიყვანო, როდესაც თქვათ აი ხელა რესურსები ხარჯება მუნიციპალიტეტებიდან იმისთვის, რომ ქალაქიაც თქვათ მოწესრიგდეს და დაალაგდეს. აი ესა უკვე უშნათოთა ბილეთი. რომელსაც ესა? კი, ხედავ ბილეთი უშნათოთა. რომელსაც წესი. ეს ძალიან თავისუფლად დაგეხმაროთ, რომ გადააწყვეტეთ უფრო მარტივად. აი ძალიან აი მათ არის. უკვე აღარ არის. უკვე ჩამთავდა ხო? ამისიქით რა ქნას უშინათ, რომ როგორ წავიდეს? ცოტა მაინც არის პრობლემური, იმიტომ რომ ნულოვანი რო იყოს, უკეთესი იქნება. ასასვლელი. აი, აი გავიჭედებ. მე მარტო დამოუკიდებლად რო ქალაქში წავიდე. ბევრი ბარიერები მხვდება. აი შუქნიშანთან მოვედით, რომელსაც სიმბოლო აქვს. შემდეგ გვიწევს რა, ისევ ბარიერზე გვიწევს გადასვლა, ისევ ხეს და ისა ეს თქო ეულად აქამდე თუ ვიღაცა არ მოყვა, შანსი არ გაკრო დააჭირო, რა თქმა უნდა რომ დავაჭიროთ აზრი. დავამთავრეთ ბათუმი? კი. ხმოვანი სიგნალთან ერთად უნდა იყოს ტაქტილური ბილიკი. რომ უსინათლო ამ ჯოხის საშუალებით შეიძლება რა, როგორ გაიგოს. ხო ჩვენ ჭაზე გადავდივართ, ხო? კი, ახლა გადავდივართ, ზებრა გადასასვლელია, ეგრეთ წოდებული. ბარიერი აქ ვერ ჩავალ ნამდვილად, დახმარების გარეშე. მადლობა. აი ზებრა გადასასვლელი გვაქვს, მაგრამ გვაქვს ყირომალა. ადამიანებიც უკვე მიეჩვენენ, რომ საზოგადოებაში შეიძლება თურმე შესაძლებელი ყოფილი არსებობდეს. ადამიანი, რომელსაც გააჩნია რაღაც ფიზიკური შეზღუდვა, ოღონდ იყოს ისეთივე ჩვეულებრივი მოქალაკე, როგორც ყველა სხვა. წინაღობა გარეთ გამოტანილი. ასე აბრა, რომელიც მიუთითებს, რომ აქ არის ფოტოები გადაღება. ეს ცოტა მოშენებული რაღაც და ორგანიზაცია მომავალი იწყება დღეს. არის ასეთი ორგანიზაცია. რა უბედურებაა, ხო? ეს არის ხეა და აი ეს უკვე გვერდით კაფე, ეს არის ეს ჩვენი გზა? კი, ეს ჩვენი გზა, რაც არის დარჩენილი. მოქალაქეების დამოკიდებულება დღეს ბევრად უკეთესია უკანა წლებთან შედარებით, რა ესე რომ თქვა. აი ახალ უფრო ახალგაზრდებთან არა, იცი რომ აი გეკითხებიან რომ გჭირდება დახმარება და უფრო ასაკიანები არ გეკითხებიან, უნდა მოკიდოხე და გადაგიყვანო ტროტუარზე ან ჩქარა რაღაცა, ნუ არაერთხელ დამართნია ეგ და მე პირადად მომიკურავს ხური, რომ რა უნდა შიშუმოპირს დაждდეს კაცო სახში რა, რა ეგულავება მაგას ქალაქში, ნუ ეგეთი სულელური ტერმინოლოგია, არა იცულება, იცულება ბევრად იცლება, თაობა უკეთესი მოდის, შეხედულებები უკეთესი აქვს ახალგაზრდებს და ესე ვთქვათ, ცნობიერება იმდონისაა სიბრალული ჩაანაცვლა უკვე გაგებამ, ასე ვთქვათ, ეგრე შეიძლება ითქვას. ეხლა სტერეოტიპების დამსხვრევა კიდე დიდხანს დაგვჭირდება ჩვენ. მომავალი თაობა მეტნაკლებად ამას ადვილად აღიქვამს და ითავისებს. ბორდიულთან არა ჩერებენ ავტობუსს, იმიტომ რომ ბორდიულთან გადმოხსნა პანდუსი სწორად და არ ჩავიდე, როგორც აი ყირამალასავით რო ჩავიდე. აი ჩემით რო შევძო ჩასვლა და არა მძღოლმა დამეხმაროს. შეიძლება შემთხვევაში მე ვთხოვ ხოლმე, რომ ამიჩერეთ, ჩამიყვანეთ, ამიყვანეთ, მადლობა. ეს არ უნდა ჭირდებოდეს. Ну, მოკლედ, ეს არის ერთ-ერთი ძველი ავტობუსებია რა. აჰა.
ბოგდანზე უკეთესები ადრე რაც იყო. მაგრამ აი რო შევხედოთ, ხომ? ძალიან არა, აი თუნდაც ახლა როგორ აჩერებს, ნახეთ. როდესაც აჩერებს, უნდა იყოს მობჯენილი ტროტუართან და არა გაღმა. ამ შეხედო ყველა ვარიანტში, აქ ეტლით მოსარგებლე ვერაც და არა ეტლით მოსარგებლეს ჭირდება მაინც ხელი დახმარება. ასე ვთქვათ, ადაპტირების მიუხედავად ავტობუსები სარგებლობის ხშირა? ეე, ავტობუსები სარგებლობ. ყოველდღე სარგებლობ, ყოველდღიურ რეჟიმში და ორივე სახის ავტობუსი სარგებლობ, ადაპტირებულითაც და არაადაპტირებულითაც. აქეთ რა? აქეთ, მაგეთ კორპუსის გაშენება და გამოიარო. თუ არ იქნება ეს დახმარება მეგობრის ან ოჯახის წევრის საშუალებით და წაგვიკითხეს რა ხედვა აქვს და რა პროგრამა აქვს ამათვის პოლიტიკურ სუბიექტს და მოუგიდებლად უსინათლოს ვერ გაიგებს. ბიულეტინს ჩაგიდებს ცესკოს თანამშრომელი და გაგიმარტავს ეხლა 47 ის რო ყავდა პრეზიდენტი ასარჩევი თუ პრეზიდენტობის კანდიდატი არ უნდა დაგემახსოვრებინა რომელში იყო. ხა შემიძლია 99% მარტოვია რომ ბულვარში დამოუკიდებლად ის ერთი სადღაც მაინც მიშლის ხელს ხო ველოდები რომ იცი მოდი დამეხმარეთ ასულაში. ესეც რომ შეიცვალოს კარგი იქნება. ისევ ბარიერი გვხდება, ისევ დახმარების გარეშე ვერავდივარ. კარგი იქნება რომ იყოს სრული ადაპტირება. მე 8 წლის წინ მომივიდა, ასე ვთქვათ, ავარია, ასე ვთქვათ, ინციდენტი და მანამდე მე ვსწავლობდი სამსახიობოზე, მუსიკალურში ვსწავლობდი, არადროს არ დავკვირვებივარ ამ არაფერს, სანამ მე თვითონ არ შემეკნა ეს პრობლემა. რამდენად იყო იქამდე ადაპტირებული, რამდენად არის ეხლა. მე თუ მაძლევს რომელიღაც ქარხანას ამუშავოს, მე იმ ქარხანამდე უნდა მივიდე. იქ შეგნით რაოდენ იქნება ქარხანა ადაპტირებული, უკვე ეგ სხვა ხა მეორე ხარისხოვანი არა, უფრო მეტად ხარისხოვანია, მაგრამ იქამდე ხომ უნდა მივიდეთ. ჩემი თხოვნა იქნება, როგორც იყო წინა საარჩევნო დაპირება, რომ შეშმო პირი საკუთარი ოჯახიდან დამოუკიდებლად მივიდეს მისთვის საჭირო ის ადგილამდე საკუთარი ნებასურვილი და დამოუკიდებლად ეს პირობა შეასრულოს ჩვენმა ქალაქის მერმა და თავის სამსახურემა ვადი სამოწურვამდე. კარგი იქნება ის, რომ აი დამოუკიდებლად აი ვიღაცა მჭირდება მეგულება წამოვიყვანო რა ჩემთვის, რომ აი მოდი დაწავალ აი ესე რომ თქვა და გავიდე რა და არავინ არ მჭირდებოდეს დამხმარეს საშუალებად რომ გამოვიყენო და წავიყვანო და აი სრული ადაპტირება რო იქნებოდეს. არ მინდა რაღაც ძალიან ეგოისტურად გამომივიდეს და ჩემი სურვილი იქნებოდა მეტი მონიტორინგი სოფლებში, რეგიონებში, რათა ძალიან ბევრი მაგალითი ვიცით იმისა, რომ უბრალოდ იმის გამო, რომ არ არსებობს რაღაც გვარი სახის ხიდი, რაღაც გვარი ასე ვთქვათ წუდომადობა ისევ შეშმო პირებთან სოფლებში, ხალხი უბრალოდ ჩაკეტილ სივრცეში ატარებს თავიანთ ნახევარ ცხოვრებას და ჩემი სურვილი იქნებოდა, რომ მეტი მონიტორინგი და მეტი შეშმო პირი საზოგადოებაში მომავალი წლისათვის.